Salami ყველას, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არსე. Მეგობრებო, გრძელდება ჩვენი BRT დონის ვიდეო გაკვეთილები. დღეს გვექნება საკმაოდ საინტერესო ვიდეო გაკვეთილი. ავხსნით სიტყვა მიკას მნიშვნელობას და გავაკეთებ რამდენიმე მაგალითს, ასე რომ მოემზადეთ. Თუმცა სანამ გაკვეთილზე გადავიდოდეთ, ასე ვთქვა, წავართვა ამ ვიდეოს ერთ წუთს და გეტყვით ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს, როგორც ალბათ მოგეხსენებათ, როგორც იქნა დაიბეჭდა იტალიური გრამატიკის გზამკვლევი წიგნი ჩემი ავტორობით. წიგნი მოიცავს A1 და A2 დონის გრამატიკას, პლუს სავარჯიშოებს და სავარჯიშოზე პასუხებს, რაც მოგცემს საშუალებას, რომ დამოუკიდებლად იმეცადინოთ. თქვენ რო ნახოთ ხოლმე ახსნილ გაკვეთილს, ამ გაკვეთილთან დაკავშირებულ სავარჯიშოებს შეასრულებთ და თანაც გადაკურთხოთ ბოლო გვერდზე და ნახავთ, რამდენად სწორად შეასრულეთ სავარჯიშო. ასე რომ დარწმუნებული ვარ, არავის არ გაუცრუდება იმედი და ძალიან მოგეწონებათ ახალი წიგნი. წიგნის საფასური არის 20 ევრო და იგზავნება იტალიაში ნებისმიერ ქალაქში პირდაპირ სახლის მისამართზე. თუ გსურთ, რომ შეიძინოთ წიგნი, მეგობრებო, მომწერეთ მე Facebook გვერდზე ბაზმანის შეტყობინებებში, გეტყვით როგორ განახორციელოთ ფულად იგზავნილი და მოკლედ როგორ შეიძინოთ წიგნი. ასევე შეგიძლიათ წეროთ Facebook გვერდზე Nikes, ეს გოგონებიც დაგეხმარებიან წიგნის შეძენაში. თუ თქვენი მყოფებით ქალაქ ბარში, სადაც მე თვითონაც ვცხოვრობ, შეგიძლიათ მიხვიდეთ პირდაპირ ვია ნიკოლაის 104 ნომერში მიხეილ კესარელთან და ადგილზე შეიძინოთ წიგნი. საქართველოს რაც შეეხება, საბედნიეროდ საქართველოშიც გაიყიდება ჩემი წიგნი. პირველი თებერვლიდან უნდა იყოს უკვე გაყიდვაში ოფიციალურად. სად და როგორ, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას რამდენიმე დღეში მოგაცდით. ისევ კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში, რომ ასე ვთქვა, წავართვით ჩვენ დღევანდელ ვიდეო გაკვეთილს, ეს წუთი. გადავიდეთ ახლა მეცადინებაზე. მოკლედ, სიტყვა მიკა, ერთი შეხედვით ასეთი მარტივი და პატარა სიტყვა, რეალურად მნიშვნელოვანი სიტყვა იტალიურ ენაში. ძირითადად გამოიყენება საუბრის დროს, ანუ ვერ ნახავთ ამ სიტყვას რაღაც წერილობით დოკუმენტებში ან ესეთი ოფიციალური სახით შედგენილ ტექსტებში. ასე რომ დაიმახსოვროთ, მიკა მხოლოდ საუბრისას გამოიყენება. ჩვენ დღეს გავაკეთებთ სამ მნიშვნელობას და დავიწყოთ მოდით პირველი მნიშვნელობით. მე პირადად ასე გადავთარგმნე სიტყვა კი არ. Da ახლა მაგალითებით უფრო მივხვდები რას გულისხმობ. Mica lo conosco. Mica lo conosco. Chi არ ვიცნობ? Anu, დაახლოებით ახლა რა სიტუაციაა. Magalitad ვიღაცაზე გიყვებათ მეგობარი რაღაცას, მოკლედ რაღაც მნიშვნელოვანს და თქვენ ეუბნებით, ხო, მაგრამ კი არ ვიცნობ ამ ადამიანს, არ ვიცი. Anu, mica lo conosco. Არ ვიცნობ. Chi არ ვიცნობ? Კიდე სხვა მაგალითი გავაკეთოთ, რომ უფრო კარგად მივხვდეთ. Mica mi ha chiamato. Mica mi ha chiamato. Chi ar daurecaus? Anu arts ki damireka, ase vtkvat, ar daurecaus chemtvis. Kide sva magaliti gavaketat. Mica mi aiuta Paola, mi aiuta Giuseppe. Paola chi ar mehmareba, Giuseppe mehmareba. Mica mi aiuta Paola, mi aiuta Giuseppe. Anu Paola chi ar mehmareba, ეს კი არ რაღაცნაირად კარგად ჩდება უფრო ჩემი აზრით სწორად თარგმნის ამ სიტყვის მნიშვნელობას ქართულად. Სხვა მაგალითიც გავაკეთოთ. Mica ti ho chiesto io di venire. Mica ti ho chiesto io di venire. Მე კი არ მითხოვია შენთვის მოდითქო. Mica, anu chi ar mitkhovia shentvis me moditko. Სიტყვა სიტყვით რომ გადავთარგმნოთ. An Mica mi hanno avvisato che il dottore non c'era. Mica mi hanno avvisato che il dottore non c'era. Chi ar gamaptkhiles rom ekhimi ariqo? Anu arts ki gavuptkhilebi vart, ase vtkvat. Ეს პირველი მნიშვნელობა და როგორც ხედავთ, საკმაოდ მარტივია. შეგიძლიათ კომენტარებში ამ ვიდეოს ქვეშ დამიწეროთ ფრაზები, რომელიც თქვენ შეადგინეთ და თქვენი აზრით სწორად ჩაჯდებოდა ეს სიტყვა და რა თქმა უნდა გადავხედავთ თქვენს კომენტარებს და ნახავთ, რამდენად სწორად გაიგეთ ამ სიტყვის მნიშვნელობა, ასე რომ ველოდებით თქვენს კომენტარებს. გადავიდეთ მიკას მეორე მნიშვნელობაზე. მეორე მნიშვნელობა არის შემთხვევით, ხომ არ მაგალითებზე გადავიდეთ. Non sei mica arrabbiato. Non sei mica arrabbiato. Შემთხვევით გაბრაზებული ხომ არ ხარ? აი ესეთ სიტუაციაშიც. Კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Hai mica chiamato Laura per chiedere aiuto. Hai mica chiamato Laura per chiedere aiuto. შემთხვევით ლაურასთვის ხომ არ დაგირეკავს დახმარების სათხოვნელად? Ideo sua frase che avete.
Hai mica incontrato mia madre vicino alla fermata dell'autobus 2 giorni fa? Vi mio rep so da zeli praza, ma grami da non la share tree, o temi da non treni da non sa se qua ne on ladis. Hai mica incontrato mia madre vicino alla fermata dell'autobus 2 giorni fa? Shem trovi, te da cem schoma shem quadril har ori tristin, autobus e bisca ce basta nachlos. Ai se cada i terne boda. Anu schoma shem quadril har, shem trovi schoma shem quadril har, ai sore da mnishno lobit. Da cada uidet bolo mesa me mnishno lo base, mica nishna sme gobre bo aseve, oho, aset kat wow, nu kartlat wow, aset kat targon ez usti berbi, pobim boni oho ragaz nair che epereba. Rodezat kuinda gamu khatot dadebiti shepaseba, ragaz ar omu, rodezat mokzons. Amshem tkoshi ohont, mika male, male unda mosteo des ez situarom, ertat kondes ez mishnaloba. Gauagetot magalitebi. Mika male la nuova macchina di Pietro. Mika male la nuova macchina di Pietro. Საერთოდაც ანუ მშვენიერია პიეტროს ახალი მანქანა. ოჰო, ასე ვთქვათ, რა კარგი მანქანა ყავს. ამ შემთხვევაში ისევ ვიმეორებ, მიკა მალე ერთად უნდა ითქვას, მხოლოდ ამ შემთხვევაში ექნება ეს მნიშვნელობა. კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. მიკა მალე il tuo amico. მიკა მალე il tuo amico. ამ შემთხვევაში ეს სიტუაცია წარმოვიდგინეთ, რომ დავშვათ ორი გოგონა ერთმანეთს ესაუბრება და ერთ-ერთ გოგონას მოეწონა მეორე გოგონას შეყვარებული მეგობარი და ეუბნება: ოჰო, მშვენიერი ბიჭი, ასე ვთქვათ, შენი მეგობარი. არანაირად არ არის ცუდი, ასე ვთქვათ, მიკა მალე. აი ესეთ სიტუაციაში გამოიყენება კიდევ მიკა. მოკლედ, გადავიმეორებთ, მოდით ახლა რაც გავაკეთეთ. მიკას პირველი მნიშვნელობა იყო კი არ, მაგალითად. Mica mi ha chiamato, chi ha da ore caos centuis. Mi ora mi sono lo baico, centuevit, magalitat, hai mica incontrato mia madre, centuevit, ed è cem scomarse qua per il car. Da me se mi sono lo baico, mica male, o con e tadro de sat suambot, ojo, o de sat tata debit emozias camucatat, magalitat, mica male il tuo amico. Არანაირად არ არის ცუდი შენი მეგობარი, ასე ვთქვათ, რა მშვენიერი მეგობარი ყოლია. აი ეს იყო სამი მნიშვნელობა, რაც მე რაც დღეს ჩვენ ვისწავლეთ. მეგობრებო, ახლა თქვენ ეკრანზე ნახავთ ორ ფრაზას, რომელზე პასუხებსაც ველოდები ვიდეოს ქვეშ კომენტარებში. გთხოვთ, ცალ-ცალკე დამწეროთ კომენტარები, რომ მართლწერი შეცნობები უფრო მარტივად გავასწორო. ნახეთ სავარჯიშო. დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა მისთვის, რომ უყურებთ ჩემს ვიდეოს. აუცილებლად მოიწონე ვიდეო, თუ თქვენთვის საინტერესო იყო. გამოიწერეთ ჩემი აახი, რომ არ დაკარგოთ ახალი გაკვეთილები და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ჩაო!